მომდევნო კვირიდან ხელაჩაურის გამგეობა მუნიციპალიტეტში იმ ტერიტორიების დამისამართებას იწყებს, სადაც დღემდე ნიშნულები არ ყოფილა. გადაწყვეტილება საკრებულოს სხდომაზე მიიღეს. დამისამართება აჭარისწყლის დასახლებას, ფერიას, თხილნარის მეურნეობას და აჭარის აღმართში ეხება. ცნობილია, რომ ქუჩების სახელწოდებაზე გამგეობაში შექმნილი სპეციალური კომისია იმსჯელებს, რაც შეეხება ჭიშკრებზე დასამაგრებელი ფირნიშებისთვის საჭირო ფინანსებს, იგი ბიუჯეტის ცვლილების დროს გამოიყოფა. როგორც გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ნოდარ ხალვაში განმარტავს, ქუჩების დამისამართების შემდეგ სოფლების ნუმერიზაცია იგეგმება. დამისამართება იმიტომ საჭირო არის, რომ სკორი მოვა ადრე მივა მისამართი, რომ იქნება დაწერილი, სტუმარი ჩამოვა, სტუმარი მოვა, არ იცი, საწევდეს იკითხოს და იკითხოს, დასამართებაზე წაიკითხავს, მიააგნებს, აუცილებელია მაგრამ. დღეისათვის დამისამართების საკითხი 90% გადაწყვეტილია ხელვაჩორის მუნიციპალიტეტში და ახლობით დარჩენილია 10-დან 15%-მდე, რომელსაც მდინარე წლის ბოლომდე დავასრულებთ. აბრების გაკეთებას დაჭირდებათ ცოტა თანხა და ამ მისამართით ამ საკითხსაც მოგვაგვარებთ.